ჯანდაცვის ექსპერტები კორონავირუსის დელტა შტამს მსოფლიოს ყველაზე დიდ რისკად მიიჩნევენ. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციისა და ევროპის დაავადებათა კონტროლის ცენტრის პროგნოზით, უფრო მეტად გადამდები ინდური ვარიანტი მომდევნო თვეებში ყველა ქვეყანაში დომინანტი გახდება. ინფიცირების მაჩვენებლით მსოფლიოში პირველ ადგილზე მყოფ ამერიკაში ახალი შემთხვევების 83%-ს სწორედ დელტა შტამი შეადგენს. მძიმე შემთხვევების 97% კი აუცრელ ადამიანებზე მოდის. ევროპის, ამერიკის, აზიის და სხვა რეგიონების ლიდერები მოქალაქეებს ვაქცინაციის პროცესში ჩართვისკენ მოუწოდებენ. ვირუსის გავრცელების შესაკავებლად დაწესებული ახალი მოთხოვნები ზოგიერთ ქვეყანაში მწვავე პროტესტის მიზეზი ხდება. ევროკავშირის ქვეყნებში დელტა ვარიანტის გავრცელების პარალელურად ვაქცინაციის პროცესი აქტიურად მიმდინარეობს. ევროკავშირში ზრდასრული მოსახლეობის 70% COVID-19 საწინააღმდეგო ვაქცინის სულ მცირე ერთი დოზით არის აცრილი. 18 წელს ზემოთ ასაკის მქონე ადამიანების რაოდენობა, რომელიც ევროკავშირში უკვე ორჯერ აიცნენ, 57%-ია. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის, ევროპის ოფისის და ევროპის დაავადებათა პრევენციის და კონტროლის ცენტრის ცნობით, დელტა ვარიანტი ბლოკის 28 ქვეყნიდან 19-ში დომინირებს. ვაქცინების მიწოდებასთან დაკავშირებით ევროკავშირმა დაპირება შეასრულა. ამ ციფრებით ევროპა მსოფლიო ლიდერებს შორისაა. დაჭერის პროცესი ძალიან წარმატებული იყო, მაგრამ ჩვენ ძალის ხმევა არ უნდა შევასუსტოთ. დელტა ვარიანტი ძალიან საშიშია და ამიტომ ყველას მოვუწოდებ, ვისაც ვაქცინაციის შესაძლებლობა აქვს, საკუთარი ჯანმრთელობისთვის და სხვების დასაცავად. ვაქცინაციის მაღალი აქტივობაა ბრიტანეთში, სადაც ზრდასრული მოსახლეობის 88% ერთი დოზით არის აცრილი, 70%-ზე მეტი კი სრულად ვაქცინირებულია. ბოლო ერთ დღეში ქვეყანაში COVID-19-ის 24950 შემთხვევა გამოვლინდა, რაც ბოლო სამი კვირის განმავლობაში დადასტურებული შემთხვევების ყველაზე დაბალი მაჩვენებელია. ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრი ბორის ჯონსონი მოსახლეობას მოუწოდებს არ გამოიტანონ ნაადრევი დასკვნები და სიფრთხილე შეინარჩუნონ. მე ვფიქრობ, რომ ამ ქვეყანაში ახალგაზრდები წარმოუდგენელ საქმეს აკეთებენ, რომ ვაქცინაციის მისაღებად მოდიან. ეს მაჩვენებლები შესანიშნავია. ჩემი გზავნილი ყველას მიმართ იქნება, რომ აიცრამ პირველი დოზით, ვისაც ეს არ გაუკეთებია და აიცერით მეორედაც. ეს დაგიცავთ, დაიცავს თქვენს ოჯახს და ყველას დაგვეხმარება წინსვლაში. სწრაფი გადადებით ცნობილი დელტა შტამი ვრცელდება საფრანგეთშიც, სადაც ქვეყნის ხელისუფლება დამატებით ზომებს მიმართავს. საფრანგეთის პარლამენტმა დაამტკიცა კანონპროექტი, რომლის მიხედვით ჯანდაცვის სფეროს მუშაკებისთვის COVID-19 საწინააღმდეგო აცრა სავალდებულო გახდება. ასევე დაამტკიცა ეგრეთ წოდებული ჯანმრთელობის საშვის ახალი ვარიანტი, რომელიც დამატებით მოთხოვნებს მოიცავს. მუზეუმებში, კინოთეატრებში, ფესტივალებზე, კლუბებში და საცურაო აუზებზე ჯანმრთელობის საშვის წარდგენა მანამდე სავალდებულო იყო. აგვისტოდან საშვი აუცილებელი იქნება რესტორნებში და ბარებში, ასევე შორმანძილზე მგზავრობისას მატარებლებში და თვითმფრინავებში. აღნიშნულ ზომებს საფრანგეთში საპროტესტო აქციები მოჰყვა და პარიზში დემონსტრაციები პოლიციასთან შეტაკებაშიც გადაიზარდა. მე ვაქცინაციის მომხრე ვარ, რადგან ვფიქრობ, მნიშვნელოვანია გქონდეს პასუხისმგებლობა და აიცრა საზოგადოებისთვის, მაგრამ მე ნაკლებად ვემხრობი ჯანმრთელობის საშს, რადგან რთულად მეჩვენება ადამიანების გამოყოფა ბიოლოგიურად ან ვაქცინაციით და მე ეს პრობლემად მიმაჩნია. დელტა ვარიანტთან დაკავშირებით ინფიცირების შემთხვევები იმატებს ესპანეთშიც, სადაც 5 თებერვლის შემდეგ ყველაზე მეტი ადამიანი დაინფიცირდა. პარალელურად ვითარება უმჯობესდება ყველაზე მეტად დაზარალებულ რეგიონებში. გერმანიამ ესპანეთს კორონავირუსის მაღალი სიხშირის ზონის კლასიფიკაცია მისცა, რის გამოც ესპანეთიდან გერმანიაში დაბრუნებული მოქალაქეები სულ მცირე 5 დღიან კარანტინს გაივლიან. ესპანეთის ხელისუფლება აცრების დადებით შედეგებზე საუბრობს. ჩვენ კვლავ ხედავთ მნიშვნელოვან განსხვავებებს სხვადასხვა ასაკობრივ ჯგუფებში და ეს ეჭვგარეშეა 40 წელს გადაცილებულ ადამიანებში ვაქცინაციის გამოა. მათი უმეტესობა უკვე სრულად არის აცრილი. ფაქტობრივად რეგისტრირებული ახალი შემთხვევების 65%-ზე მეტი 40 წლამდე ასაკის ადამიანებშია. ინფიცირების, ჰოსპიტალიზაციის და გარდაცვალების შემთხვევები იზრდება შეერთებულ შტატებში, რომლის მიზეზად შეზღუდვების შემსუბუქება სახელდება. ჯანდაცვის სფეროს წარმომადგენლები ნიღბების დაბრუნების აუცილებლობაზე ალაპარაკდნენ. გავრცელება ძირითადად აუცრელ ადამიანებში ვლინდება. ამჟამად შეერთებულ შტატებში ზრდასრული მოსახლეობის 69% ერთი, 60% კი სრულად არის აცრილი. პარალელურად ცნობილი ხდება, რომ ვეტერანების საქმე და დეპარტამენტი, რომელსაც 1700 სამედიცინო ცენტრი ემსახურება, ჯანდაცვის სფეროს მუშაკებისთვის სავალდებულო აცრას აწესებს. ვეტერანების დეპარტამენტი ერთ-ერთი უდიდესი ფედერალური დამსაქმებელია, რომელიც უდიდეს ინტეგრირებულ ჯანდაცვის სისტემას მოიცავს და 9 მილიონ ვეტერანს ემსახურება.
დეკემბერში ამერიკელების 30% სურდა დააცრა. ახლა 70%-მდე ადამიანია აცრელი. ეს წინ გადადგმული პოზიტიური ნაბიჯია და გვამხნევებს, რომ უფრო მეტი ადამიანის აცრა შეგვიძლია. სადაც დღეს ვართ, ნიშნავს, რომ ვაქცინაციის ძალისხმევით საოცარ პროგრესს მივაღწიეთ. ინფიცირების შემთხვევები იმატებს ისრაელშიც, სადაც ახალი შემთხვევების დიდი ნაწილი დელტა ვარიანტს უკავშირდება. ქვეყანაში 2100-ზე მეტი ახალი შემთხვევა დადასტურდა, რაც მარტის შემდეგ ყველაზე მაღალი მაჩვენებელია. ახლად ინფიცირებულებს შორის ბევრი ახალგაზრდა და ასევე ორჯერ აცრილი მოქალაქე. ისრაელის მოსახლეობის 57% უკვე სრულად არის აცრილი. კორონავირუსული ინფექციის გავრცელების მაღალი მაჩვენებელია აზიის ქვეყნებშიც. ინდონეზიაში და მალაიზიაში შეზღუდვები გახანგრძლივდა, რომლის პარალელურად მთავრობები ვაქცინაციის დაჩქარებას ცდილობენ.